და შენ ჩემი მეგობარი ხარ და კარგად გიცნობ, მაგრამ ჩემს გამომწერებს მინდა ვუთხრა, რომ შენ ხარ სოფო სურგულაძე. მე ვარ მარტოხელა დედა სოფო სურგულაძე. მარტოხელა დედა სოფო სურგულაძე, ზუსტად აი ამ სიტყვებით იწყებ ყოველ შენს გადაცემას YouTube-ზე და ორი თვეა რაც ხარ ამ სივრცეში. კი. რატომ YouTube-ი? დაიწყო ასე, იდეა გამიჩნდა, რომ გადაცემა გამეკეთებინა ერთ-ერთ რადიოში, მაგრამ იქ არ ქონდათ მატერიალური შესაძლებლობა ახალი კადრის აყვანის და ჩემს მეგობარს რომ ვუთხარი, რომ ასე მითხრეს და იქნებ სპონსორი მოვძებნო და გავაკეთო ეს გადაცემა, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა დაბრუნება იქ, საიდანაც დავიწყე საერთოდ მოღვაწეობა. 16 წლის ასაკში ჩემმა მეგობარმა მითხრა, მოდი ჩვენთვის მოვიძიოთ სპონსორი და ჩვენ გავაკეთოთ გადაცემა YouTube-ზე და რატომაც არა მეთქი. ის უფრო პესიმისტურად იყო განწყობილი, მე როგორც საოცრად არანორმალურად ოპტიმისტი ადამიანი მეთქი გამოგვივა, გავაკეთებთ და დავიწყე.